მუნიციპალიტეტის თეატრმა სპექტაკლი წყნარი ღამე წარმოადგინა. ჰარალდ მიულერის ერთმოქმედებიანი დრამა თეატრის დირექტორის ლალი კუბლაშვილის რეჟისორობით დაიდგა. ტყიბულელი ერთგული მაყურებლისთვის კარგად ნაცნობმა დასის მსახიობებმა ნათია ხაბურზანიამ და სანდრო ბუცხრიკიძემ პიესის ავტორისა და რეჟისორის სათქმელი დამსწრე საზოგადოებას სამსახიობო ოსტატობითა და დიდი სიფრთხილით შესრულებით მიაწოდეს. სცენაზე გაიშალა დედაშვილების მარადიული თემა და მასთან დაკავშირებული ფსიქოლოგიური სცენები, მოხუცი მშობლის მარტოდ დარჩენის განცდა, შვილის ზედაპირული დამოკიდებულება, გულგრილობისა და სიყვარულის ჭიდილი, ბოლო იმედთან გამოთხოვება და მოხუცთა თავშესაფარში ეულად დარჩენილი დედა, მაყურებლისთვის მეტად ემოციური და ამაღელვებელი სანახავი აღმოჩნდა. წარმოდგენის დასასრულს დარბაზში დასის მსახიობებმა სპეციალურად დამზადებული ბარათები დაარიგეს. რეჟისორმა ფინალის ასეთი ორიგინალური გადაწყვეტით მაყურებელს კიდევ ერთხელ შეახსენა ქრისტეს მეხუთე მცნება. პატივიეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გეყოს შენ და დღეგრძელი იყვნე ქვეყანასა ზედა. მაყურებელთა დარბაზში იმყოფებოდნენ მუნიციპალიტეტის გამგებელი რობიზონ გვენეტაძე, თვითმართველობის ხელმძღვანელი პირები, ადგილობრივი სამსახურებისა და ორგანიზაციების წარმომადგენლები, ხელოვნების თაყვანის მცემლები და ჩვენს ქალაქში სტუმრად მყოფი მესხიშვილის სახელობის თეატრის რეჟისორი ლევან ბიბილეიშვილი და პავლე აბულაძე, ბაღდათის სახალხო თეატრის რეჟისორი. ტყიბულის თეატრში პირველად ვარ, მაგრამ ტყიბულთან მქონდა ურთიერთობა. შარშან დავდიოდი. რამოდენიმე კინოჩვენება ჩავატარე. საერთოდ იშვიათი არის, რომ ეს ვთქვათ, სარაიონო თეატრები ამგვარ დრამატურგიას აქცევდნენ ყურადღებას და ამგვარი პრობლემებით ინტერესდებოდნენ და ეს ძალიან საინტერესო იყო თვითონ პრობლემის არსის თანახვა და შეხედულება და დამოკიდებულება. ყველაზე მთავარი ისა, რომ უფრო მეტი პერსპექტივა დავინახე მსახიობებში, რომ კიდევ და კიდევ შეუძლიან მრავალი სხვა პროფესიული ამოცანა დაძლიონ და ეს რა თქმა უნდა მთავარია. დღევანდელმა სპექტაკლმა მართლაც გაამართლა ამგვარი დამოკიდებულებით, რა დამოკიდებულებაც ჩადომაში ქალბატონმა ლალიმ, როგორც რეჟისორმა. ძალიან მიხარია, ყოველთვის ახალი სპექტაკლი კეთდება და მეთვით ეს კეთება ისეთ სივრცეში, რასაც არაპროფესიონალური სივრცეა და სახალხო თეატრია, აბსოლუტურად ყველაფერი არის ჩემთვის, აი როგორი თემა იწირე, მე თვითონ სახალხო თეატრთან მაქვს საქმე და სიყვარული მაქვს ყველაფრის ამისი. და მე გუსურებ წარმატებას. შენერი სპექტაკლი იყო ძალიან მომეწონა, ძალიან კარგი იყო და მინდა წარმატებები მოუსურვა თბილისის თეატრს. აღსანიშნავია, რომ მუნიციპალური თეატრი იმერეთის ფესტივალისთვის ემზადება, რომელშიც სპექტაკლით წყნარი ღამე ივნისის თვეში ქალაქ ქუთაისში სპეციალური ჟიურის წინაშე წარდგება. თეატრალური ცხოვრება ტყიბულში გრძელდება. ტყიბულელებს ერთი სპექტაკლია ჩუქა დღესაც. სპექტაკლს ქვია წყნარი ღამე. მაგერებელი სპექტაკლია და კიდევ ერთხელ შეგვახსენა სცენარის ავტორმა, რომ აუცილებლად ჩვენს მშობლებს, დედას და მამას პატივნაცვლებთ, რამე თუ ჩვენ ვიყოთ მართალია უფლის წინაშე. ფიქრობ, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია დღეს დედაშვილობისა და მშობლებსა და შვილებს შორის ურთიერთობის პრობლემა, იმიტომ რომ მომრავლდა მოხუცთა თავშესაფრები და იმატა ტენდენციამ, რომ შვილებს აღარ სცალიათ მშობლებისათვის და ძალიან ხშირად ირღვევა ქრისტეს 10 მცნებიდან მეხუთე მცნება. შევარჩიეთ ამ კუთხით ჰარალდ მიულერის წყნარი ღამე. პიესა არის საკმაოდ რთული, ჯერ ერთი, იმიტომ რომ პიესაში არის მხოლოდ ერთი მოვლენა, დანარჩენი მოვლენათა რიგი თვითონ მსახიობებს შიგნით ხდება, საკმაოდ რთულია არაპროფესიონალებისათვის, სივრცეც შეზღუდულია, აქაც იმისა და გამო, რომ მინდოდა ძალიან არაადეკვატური და ორიგინალური გარემო ყოფილიყო, ფსიქოლოგიურ სიმბოლოებზე წავედით, ეცადეთ რომ ყოფილიყავით კრეატიულები. ძალიან დიდი გამოძახილია იმისა, რომ მართლა პატივიცეთ ჩვენ წინაპრებს, მშობლებს პირველ რიგში და მოვეფეროთ ისინი, მეც არაფერს არ ითხოვენ. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი სპექტაკლისთვის და მე ცოტა ისე ვიყავი განწყობილი, მაინც მძიმე კვირაა, ვნების კვირაა და სწორედ რომ ძალიან კარგი იყო, რომ ეს პერფორმანსი გვაჩვენა ქალბატონმა ლალიმ და მთელმა თეატრის კოლექტივმა. უკმესი მადლობა მას.